ამბავი ამთანდილისა არაბეთს შექცევისა. იგი მუნით წარმოსრული სევდანამცა განამოკლა. პირსაი ხოქს ვარცა აზრობს, ხელი მისი განამხოკლა. სისხლზამისგან დადენილ სამხეცი ყოვლი განამლოკლა. მისმან ფიცხლა ციარულმან, შარაგრძელი შეამოკლა. მუნ მოვიდა, სადა იგი მისნი სპანი დაეყარნეს, ნახეს, იცნეს, რაგვარად ცახ მართებს აგრე გაეხარნეს. Шермадин сахаребдес пицхла тавнимискен арнес. Мовидао, а канамдис вистуис лхини гагвемцарнес. Гаегеба, моехвия зеда дастуа пири хелса. Акоцебда сихарули цремсагури да велтам рцхвелса. Эсе тква ту, нетар гмерто, цхатсав хедавану бнелса. Невид гирсвар амас роме, твални чемник чуреттен мртелса. Хмаман დაბლად მოიკითხა, ზედა დაზდვა პირი პირსა. უბრძანა თუ ღმერთსა ხმადლობ, შენ თუ ჭირი არა გჭირსა. დიდებულთა თაყვანის წეს, აკოცებდეს ვინცა ღირს, ა, ზარსა სცემდეს, უხარო და უფროსა თუ უნდა მცირსა. მივიდეს, სადა სამყოფლად სახლი დგა მუნაგებული. მოვიდა ნახვად ყოველი მის ქალაქისა კრებული. Машинве дажда надимат морчмули лаги швебули енамис дгиса швебаса ყოლა ვერიტყვის კლებული შერმადინს უთხრა უამბო ყოველი მისგან ნახული ანუ ვითპოვა იგი ხმა მისგანვე მზედა საღული ავთანდილს ცრემლი უყოფდა უბნობდა თვალდაფახული უმისოთ მყოფსა სწორად მიჩნს ჩემთვის დარბაზი დახული მუნამბავი შინაური ყველა კაი მოახსენა. შენი წასვლა არ ვინ იცის, რაცა მითხარ, აგრევ ქმენა. მას დღემუნით არ წავიდა, ინადიმა განისვენა, ცისკრად შეჯდა, გაემართა, დღერა მზემან განათენა. არცაღა დაჯდა ნადიმად, არცაღა ქმნათ ხალვათისა. შერმადინ მახარობელი წავა, მისლვისა მათისა. ფიცხლად წავიდა. Савали сам дгевло тхи саатиса. Мас лом санахва ухарис, мис мзиса, мокаматиса. Шествал. Мепе укадри хармца морчмит да дидобит. Ама сакмеса викадреб шишит гзалвит да ридобит. Мис хмиса верас вермцноби вухмобди тавса плидобит. Ацпцам да гацнев ховелса, мовал შვებით და მშვიდობით. როსტევან მეფე უკადრი მორჭმული შეუპოველი, შერმადინ მოციქულობა თვით მოახსენა ყოველი. ავთანდილ მოვა წინაშე, მის ხმისა ვისმემ პოველი. ბრძანა. ვცან ჩემი ღმრთისაგან სააჯო დასათხოველი. თინათინ სკადრა შერმადი, ნათელსა მას უღამოსა. ავთანდილ მოვა წინაშე, კადრებს ამბავს ამოსა. იგი მითაკრთობს ელვასა, მზისაცა უთამამოსა. მას საბოძვარი უბოძა, მისი ყველა იდამოსა. მეფე შეჯდა, გაეგება ყმასა, მუნით მომავალსა. ამას პირმზე მეფისაგან ივალებდა ვითავალსა. მიეგება, მოეგება მხიარული გუმხურვალსა. დიდებულთა ჯარისაგან ზოგნი ქვანდეს ვითამ თვრალსა. რამიე ახლა გარდახმა ყმა თაყვანისა მეფესა. აკოცა როსტა მიმხვდარმან ნიშად და სიიეფესა. გულმხიარულნი შვებულნი მივლენ დარბასა სეფესა. მის ხმისა მოსვლა უხარის ყოველსა მუნ მეკრეფესა. მას ავთანდილ თაყვანისა. ლომთა ლომმან მზეთა მზესა, მუნ ბროლი და ვარდგი შერი გაეტურფა სინაზესა. პირი მისი უნათლეა, სინათლესა, ზესთა ზესა. სახლს ამყოფი არა მართებს, ცამცა გაიდარბაზესა. მას დღე დასხდეს ნადიმობად, გაამრავლეს სმა და ჭამა. ყმასა მეფე ასრე უჭრეც ვითა
շվինցատ կմիլիմա, մաթորդավի աշվենև դա պիկսատովնա, վարձանամա, ուխվատ գասս է սաբոձվարի, մարգալիտի միտադրամ։ Սմագարդախտա, թավիս-թավիս կայիղ արնես մսմելնի շին, դիդեբումնի արգաուշվնես, խմադայիսվես ախլոցին, մեպեր գիտխավս, իգի կադրեպս, ռացաչ իրի դա էտմինա, մեր մե միսի ուծնոբոսա ռայենախա, ռայեսմինա։ Մասվախ սենեբ դե նուգի գվիրս, թկմամչիվ դես միցխի վախիսա, մզետուվ թկամ զգավսի միսի դանու միսիսը սախիսա, վին ունախավ կմնիս գոնեբա, խովել թակ ացտամնախիսա, վարդի դամչկնար եկ ալթա շուա շորս մխոպի ախ իսա։ Հաչ իրի կացսա սոպելման, մողութ մոս մողութ մինաման, կացվի լերծ ամման զապրանայիմ զգավսոտ պերադ մինաման, ավթանդիվ միս մամխսենեբ ման խացվի ծրեմլիթա մինաման, ծրիլադու ամբու ամբավի ման միս մամոնաս մինաման։ Քվաբնից աուխման դևթատվիս, սախլադակց դևթաս ախլեպի, սախվարելի սամիսիսա կալի խավս թանան ախլեպի, վեպխիսատ խավիացվի է, ծուդադուչն ստավրան ախլեպի, աղարան ախավ սոպելսա ծեցխլիս սոած ախալ ախլեպի։ Ուք ես վարդիսա խելի, մձլետ տանա չիրիսա, էգեք մա, սիմխն է սիմխնիսատ, ռադղախար մոմխվ է չիրիսա։ Կամխիար ուդատինատին ամա ամբիսա սմենիտա, մազ դղեի խարեպ սմիտադա չամիսա արմոցղենիտա, կլասաց ոլստաղտա, միս մզիսա, նոնա սիտխույթա բրձենիտա, միս լայ բրձանա, էամ, տքմար է գեպի սեմիս։ Համաց ավիդամ խիարուլի, լմոբի էրի արգամցղրանի, լոմի մինդորս լոմթատանա մինդորս ռուլի, պերնամ գրտանի, խմասոպլի սախասիատի, ճավարսրուլ, մրավալ ծխանի, մագրախքոն դա գուլիսատվիս, գուլի գուլսա կանացու Սխլադ է պրացսա ուխադ էրց խոյդեմ սրգուլի, ալվամ ջերի, պրոլ բադախ սաշվենև դա թմագիշ էրի, ծարբի տևրի, մևին վակեպ, աթեն սբրձենտա խամս ակեպ դես ենապերի։ Հմամ խիարուլից ինաշե դասվա սկամիտա միսիտա, ուբնոբեն լաղնի, ծղլիանի, առասիտխույթամ կիսի թաղութխրա։ Բովեա պատիշնի, նախեն ձեբնի թավիսիտ։ Կադրա։ Հակացսա սոպելման միսսես ծադիլի գուլիսա։ Հսոնա առախամս չիրիսավի դղիսա գարդասրուլիսա։ Բովեխե Մում պիրիմ զգավսի վարդիսա մագրա աձ պերնակլուլիսա։ Մում սարո մզգավսի վարդիսա վնախը միշիր դա մի նեբի, իտխույս դավկարգ է բրոլի դա սադախրտավս բրոլսա մի նեբի, մի թվիցվի ռատգան չեմ է բրվե ծեցխլի սվավս մողութ մի նեբի, մեր մե Սիարուլսա միզգան ձևնացրուլ պատիշտա մոստուլիս չիրսը, մեր մեղ կատրը, սաց ադլիսա գմերտման պովնա վիտաղիրսը, սաց ուտրոդա սոպել սխոպնա, կացի ուչնսո վիտնադիրսը, ոդեն խելին խեցտատանա, իարեբիս մինդորս տիրսը։ Միսսամ նախավսա նախուլի աղարամո է ծոնեպիս, թվալն իմչ ռետելթավիտ մծիսա ծիակսա դա է ղոնեպիս, վարդի շեքմնիլա զապրանա աձ իաշեի կոնեպիս, ծվրիլատ հկատրա, ռայիցո դա
ranahuli ranasmenat. Vita vepxsats avarna da kvabi aqso sakhlat menat. Kali akhlav sasurvelat, sultad gmad da chirtat menat. Vas sopelman, sopels mqopi, qovli dasva tsrvita tenat. Kalsara esma ambavi mixta tsadilinebis. Განათლდა პირი მთვარისავით ნათლად ნავანებისა. იტყვის, რა უთხრა პასუხი მისთანებისა თნებისა, რა აწამალი მისისა წყლულისა განკურნებისა. ყმა ეტყვის, ვის აქვს მინდობა კაცისა, მომცქაფავისა, მან ჩემთვის დაწვა თავისა დადვა არ დასაწვავისა. დრო დამიც ჩემგან მისვლისა მითქვამს, დადება თავისა, მზე შემიფიცავს თავისა, ჩემგან მზეთს ახედავისა. ხამს მოყვარე მოყვრისათვის თავი ჭირსა არ დამრიდად. გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და ხიდად. კვლა მიჯნურსა მიჯნურისა ჭირი უჩნდეს ჭირად დიდად. აჰა! მაქვს საუმისო სალხინი არმად თავი ფლიდად. მზე ეტყვის, მომხვთა ყოველი ჩემი წადილი გულის. პირველ შენ მოხვალ შვიდობით, მპოვნელი დაკარგულის. მერმე ზრდა სიყვარულისა გაქვს ჩემგან დანერგულისა. ხპოვე წამალი გულისა აქამდის დადაგულისა. საწუთრო, კაცსა ყოველსავითა ტაროსი უხდების. ზოგჯერ მზეა და ოდესმეცა რისხვით მოუქუხდების. მაშინ ჭირი ჩნდა ჩემზე და აც ასრელხინად უხდების. რადგან შვება აქ სოფელსა, თვით რადვინ შეუწუხდების. შენ არ გატეხა კარგი გჭირს, სენა არისა ფიცის. ხამს გასრულება მოყრისა სიყვარულისა მტკიცისა. ძებნა წამლისა მისისა ცოდნა ხამს მართუ იცისა. ჩემი თქვი, რა ვქნა ბნელქმნილმან, მზე მიმეფაროს მი ცისა. ყმამა კადრა. სიახლითა შევრთე ჭირი შვიცა მერვა. ცუდი არის დამზრალისა გასათფობლა წყლისა ბერ. ცუდი არის სიყვარული ქვეით კოცნა მზისა წვერო. თუ გეახლო ერთხელ ვა და რამოქშორდე ათასჯერ ვა. ვა თუ გავიჭრა გაჭრილსა სადა გლახ დამწვავს სამ ალი. გული ძეს საგნათ ისრისა მესვრის საკრავად სამ ალი. დრო სიცოცხლისა ჩემისა დღისი დღა ჩანსნა სამ ალი. მალვამ წა მაგრა გარდახთა შამი პატიშთა სამანი. მესმა თქვენი ნაუბარი გავიგონე რაცა ბრძან. ვარცსა კაცვი მოაპოვებს ეკალთამცა რადვებხანე. მაგრამ ზეო თავი მზესა ჩემთვის სრულად დააგვანე. სიცოცხლისა საიმედო ნიშანი რაწამატა. ყმა ტკბილიდან ტკბილ ქართული სიკეთისა ხელის მხდელი. მზესა ასრეუბნებისვით გაზრდილსა ამო მზრდელი. ქალმაც მისსა მარგალიტი, სრულქმნა მისი საწადელი. ღმერთმა მქმნას და გაუსრულდეს, ლხინი ესე აწინდელი. რა სჯობს, რა კაცმან გიშერი ბროლალსა თანაახიოს, ანუ ბახს ალვა საროს ახლოს რგოს, მორწყოს. მისსა მჭვრეტელსა ალხინოს, ვერ მჭვრეტსა ავაგლახიოს. ვაი მოყრისა გაყრილსა ახი ოს ეყოს, ახი ოს. მათ მიხვდა ლხინი ყოველი ერთმანეთისა ჭვრეტიდა. ყმა წამოვიდა გაყრილი მივა გულითა რეტიდა. მზე ტირს სისხლისა ცრემლიდა, ზღვისაცა მეტის მეტიდა. იტყვის: ვერ გაცხა სოფელი, ვა ჩემთა სისხლთა ჭვრეტიდა.
ხმა წავიდა სევდიანი. კერცა იცემს, ამადილებს, რომე კაცსა მიჯნურობა ატირებს და გულჩვილებს. რა ღრუბელი მიეფარვის, მზე ხმელეთსა დააჩრდილებს. მის მოყრისა მოშორვება კვლაბინდებს, არ ადილებს. სისხლმან და ცრემლმან გარევით ხაწვი ქმნის ღარად და ღარად. იტყვის, მზე ჩემგან თავისად კმა დასადებლად აღარად. მიკვის თუ გული ალმასის შავმან წამწამმან დაღარად. ვირევ ნახვიდე სოფელო მინდი სალხინოდ აღარად. ვინ უწინედემს ნაზარდი ალვამ რგო მომრწყო მახი. დღეს საწუთრომან ლახვარსა მიმცა დანასა მახი. დღეს გული ცეცხლსა უშრეცსა დამბი დამიბა მახი. აწყალცა საქმე სოფლისა ზღაპარია და ჩმახი. ამას მოთქვამს, ცრემლს აბრკვევს, ათრთოლებს და აწანწარებს. გულამოსკვნით ოხრა სულთქმით მიხრის ტანსა მიაწარებს. საყვარლისა სიახლესა მოშორვება გაამწარებს. ვა საწუთრო ბოლოდ თავსა ასუდარებს, ასე წარებს. ყმა მივიდა, საწოლს დაჭდა, ზოგჯერ ტირს და ზოგჯერ ბრდების, მაგრა ახლავს გონებითა საყვარელსა არ მოსწყდების. ვით მწვანილსა თრთვილვისაგან პირსა ფერი მოაკვდების. ხედავ ვარცა უმზეობა, როგორ ადრე დააჩნდები. გული კრულია კაცისა, ხარბი და გაუძღობელი. გული ჟამ-ჟამად ყოველთა ჭირთა მთმო, ლხინთა მდომელი. გული ბრმა, ურჩი ხედვისა თვით ვერას ვერ გამზომელი. ვერცა ჰპატრონობს სიკვდილი, ვერც პატრონია რომელი. რა გულსა უთხრა გულისა სიტყვანი საგულისო, მან მარგალიტნი მოიხვნა მის მზისა სამეყვისო. მის მზისა მკლავსა ნაბამნი მათ კბილთა შესატყვისო. პირსა დაითვა აკოცა ცრემლნის დის ვითაბისო. რა გათენდა კაცი მოვა მომკითხავი დარბას მხმობი. ყმა წავიდა ლაღი, ნაზი, ნაღვიძები, ძილნაკრთო. ერთმანეთსა ეჯარვიან, დგას მჭვრეტელთა ჯარი მსრობი. მეფე მიდარს ეკაზმება, მოემზადა დაბდაბნობი. მეფე შეჯდა, მაშინდელი ზარი აწმცავით ითქმოდ. ქოს დაბდაბთა ცემისაგან ყურთა სიტყვა არისმოდ. მზესა ქორნი აბნელებდეს, ძაღლთა რბოლა მიდამოდა. მას დღე მათგან დანაღვარი სისხლიველთა მოესხმოდა. ინადირეს, შემოექცეს მხიარულნი მინდორ სრულნი, შეიტანნეს დიდებულნი თავადნი და სპანნი სრულნი. დაჭდა, დახვთეს მოკაზმულნი საჯდომნი და სრანი სრულნი. ხმას ცემს ჩანგი ჩაღანასა, მომღერავნი იყვნეს რულნი. ყმა ახლო უჩდა მეფესა, ჰკითხვი დაეუბნებოდა. ბაგეთა გასჭვირს ბროლალი მათ კბილთა ელვაკრდებოდა. ახლოს ხდეს ღირსნი, ისმენდერს შორს ჯარი დაიჭრებოდა. უტარიელო ხსენება არვისგან იკატრებოდა. ყმა მივიდა გულმოკვი, ცრემლი ველთა მოედინა. მართ მისივე სიყვარული უარებდის თვალთა წინა. ზოგჯერ ადგის, ზოგჯერ დაცვის, ხელსა რადმცა დაეძინა. რაც ა აჯა დათმობისა, გულმან ვის მცა მოუსმინა. წევს, იტყვის, გულსა სალხინო რამცაღა დაუსახეო. მოქშორდი ედემს ნაზარდო ტანო, ლერწა მოდახეო. შენთა მჭვრეთელ და ნიშატო, ვერ მჭვრეთთა სავაგლახეო. ცხადად ნახვას არ ღირს ვარ, ნეტარ მცა სიზმრად გნახეო. ამას მოთქმედის ტირილით ცრემლისა დასაღვარდა. კულაგულსა ეტყვის, დათმობა გვანდეს სიბრძნისა წყაროდ.
არ დავთმოთ რა ვქმნათ, სევდასა მითხა რა მოუგვაროთ, თულხინი გვინდა ღმრთისაგან, ჭირნიცა შევიწყნაროთ. კვლა იტყვის, გულო რა ზომცა გაქვს სიკვდილისა წადება, ჟობს სიცოცხლისა გაძლება, მისთვის თავისა დადება, მაგრა დამალე, არ გაჩდეს შენი ცეცხლისა კვლადება. ავად შეფერობს მიჯნურსა, მიჯნურობისა ცხადება.